სალმონის 71. სოლომონის შესახებ. ღმერთო, შენი სამართალი მიეცი მეფეს და შენი სიმართლე მეფის წეს. გაასამართლოს შენი ერი სიმართლით და შენი ღატაკნი სამართლიანად. მოუტანონ მთებმა მშვიდობა ერს და მორცვებმა სიმართლე. გაასამართლოს ერის ღატაკნი, იხსნას შვილი ღარიბისა და დაჩაგროს მჩაგვრელი. შენი შიში ექნებათ, ვიდრე მზე და მთვარია თაობიდან თაობამდე. იგი ჩამოვა, როგორც წვიმა მოთიბულ მდელოზე, როგორც წვეთები მიწას რომ რწყავენ. მის დღეებში გაიფურჩქნება წმიდა და გამრავლდება მშვიდობა, ვიდრე მთვარი არსებობს. დაიბატონებს ზღვიდან ზღვამდე და მდინარედან დედამიწის კიდემდე. მის წინაშე ქედს მოიდრეკენ უდაბნოს მცხოვრებნი და მისი მტრები ტვერს ალუკავენ. თარშიშისა და კუნძულთა მეფენი ხარკს მოუტანენ მას. არაბეთისა და შებას მეფენი ძღვენს მოართმევენ. და ყველა მეფე თაყვანს ასცემს მას. ყველა ხალხი დაემორჩილება, რადგანაც იხსნის ღარიბს, მღაღადებელს და ღატაკს, რადგანაც არ ახყავს შემწე. შეიწყნარებს დავრდომილსა და ღარიბს, და ღარიბთა სულებს დაიხსნის. ვერაგობისა და ძალადობისაგან დაიხსნის მათ სულებს. ძვირფასია მათი სისხლი მის თვალში, და იცოცხლებს და მისცემენ არაბეთის ოქროს და ილოცავენ მისთვის მუდამ, ყოველდღე აკურთხებენ მას. იქნება სიუხვე პურისა დედამიწაზე, თათა მწვერვალებზე. მისი ნაყოფი იბიბინებს, ვითარცა ტყე ლიბანისა. აბიბინდებიან ქალაქებში, როგორც ბალახი დედამიწაზე. მისი სახელი იქნება უკუნისამდე, ვიდრე მზე არსებობს. იბრწყინებს მისი სახელი და იკურთხებიან მის მიერ. ყოველი ხალხი შენატრებს მას. კურთხეულარ სუფალი ღმერთი, ღმერთი ისრაელისა, მარტოდ მოქმედი სასწაულისა, და კურთხეულარს სახელი მისი დიდებისა უკუნისამდე, და აივსება მისი დიდებით ქვეყნიერება. ამინ, ამინ. დამთავრდა ლოცვანი დავითისა, იესეს ძისა.